საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთ-ერთ მედია საშუალებაში გასულ ანონსთან დაკავშირებით, რომელშიც პოლიციელების მიერ ჩადენილ დანაშაულზეა საუბარი, განცხადებას ავრცელებს, სადაც ვკითხულობთ. საქმე ეხება 2022 წლის ზაფხულში აჭარის რეგიონში ქობულეთში მივლინებით მყოფი იმერეთის პოლიციის დეპარტამენტის 3 თანამშრომლებს, რომლებმაც ჩაიდინეს კადრებში ასახული დანაშაული. აღნიშნული დანაშაული გამოვლინდა მიმდინარე წლის თებერვლის თვეში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის მიერ, საიდანაც გადაგზავნილი მასალების საფუძველზე დაიწყო გამოძიება და 2026 წლის 23 თებერვალს საქართველოს პროკურატურის მიერ 3-ვე პოლიციელი დაკავებული იქნა ბრალდებული სახით. ჩვენთვის ცნობილია, რომ ეს ინფორმაცია აქვს ანონსის გამავრცელებელ ჟურნალისტებსაც, თუმცა მათ აღნიშნული ინფორმაცია გადაცემის ანონსში შეგნებულად არ ჩასვეს, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიზანმიმართულ დისკრედიტაციას ისახავს მიზნად. ნათქვამია განცხადებაში. გავრცელებულ ვიდეო მასალას შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიცია ყველა მონაწილის დასჯას ითხოვს. ხელისუფლების ოპონენტები ასევე ხელმძღვანელი პირების სამართლებრივ პასუხისმგებლობაზეც საუბრობენ. მართლ გუნდში კი ამ განცხადებებს манипуляციას უწოდებენ და ამბობენ, რომ აღნიშნული მედია საშუალებების წარმომადგენლებმა და ოპონენტებმა კარგად იციან, რომ შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება სამართალდამცავებმა უწყებმა უკვე გააკეთა. უნდა გვახსოვდეს ყველამ, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში საქართველოს მოქალაქეების შვილებს, თქვენ შვილებს აჩერებენ ქუჩაში, სცემენ, აწამებენ და უსწორდებიან მიყრუებულ სამშენებლო ადგილებზე, როგორც ჩვენ ვნახეთ გორში, ჩაკეტილ საპოლიციო უწყებებში, პოლიციის შენობებში, მაგრამ ეს ყველაფერი ცხადი და საჯარო ხდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა ვინმე ახერხებს ამ ყველაფრის ვიდეო კამერაზე, ტელეფონით გადაღებას და გასაჯაროებას. უნდა დაისაჯოს ყველა პირი, მათ შორის ხელმძღვანელი პირები, რომლებიც არიან თანამონაწილე ამ დანაშაულში. ნიშნულობა არ აქვს, სიმართლე თუ გინდათ, ეს ცემის კადრები ახალია თუ ძველი არის, აქ ფაქტი სხვა რაღაცა არის. ეს ფაქტი არის, რომ ეს არ არის ერთჯერადი ფაქტი. ჩვენ თვალით ვიხილეთ ერთი თვის წინ გორში მოხდა სუსტად იგივე უფრო შემზარავი ფაქტი. ჩვენ თვალით ვიხილეთ აქციებზე, როგორც ურწყავდნენ მოქალაქეებს. ამის თქმა მინდა, რომ ეს არის სისტემური დანაშაული. და სისტემური დანაშაული, როცა ათ პოლიციელი ერთ ადამიანს ურწყავს და არც ერთ პოლიციელს არ ებადება კითხვა, რომ ადამიანებო რას ვაკეთებ და იქნებ არასწორია ეს, რასაც ვაკეთებ და გავჩერდეთ, აი ეს კითხვა რო არ იბადება, ეს ნიშნავს, რომ ამის ნება სისტემაში დართულია. ის რასაც ცდილობენ რადიკალები თავს მოახვიონ ჩვენ საზოგადოებას, თითქოს სახაზე რაღაც სისტემურობა დანაშაულის, ეს არის მტკნარი სიცრუე, თუ მათ უნდათ ნახონ სისტემური დანაშაულები, ცოტათი ისტორიულად უნდა 2012 წლამდე გადავიდნენ, ნახონ მათ აქ სიტუაცია, როგორ იქცეოდა ძალოვანი სტრუქტურები, მართლაც რა სისტემურ დანაშაულს ჰქონდა ადგილი და რაც არაერთგზის იყო სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადასტურებული საკუთარი გადაწყვეტილებებით. ჩვენ რასაც ვაკვირდებით, არის სამწუხაროდ კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული დარღვევისა, რომელზედაც სახელმწიფო არის მაქსიმალურად ადეკვატური, ის იძიებს ასეთ ფაქტებს. ფაქტი ძალიან ცუდია, ხო, რაც ნახეთ, ნამდვილად კრიტიკას ვერ უძლებს და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფოს მხრიდან მაშინვე მოხდა რეაგირება და სამივე ადამიანი, როგორც ჩვენ ვიხილეთ განცხადებაში, არის პასუხისმგებაში მიცემული. აქ არის მეორე სამწუხარო თემა, რომ ეს კონკრეტულმა ტელევიზიამ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან დაკავშირებით იცოდა, შესაბამის უწყებას მიწოდებული ჰქონდა ინფორმაცია და მიზან მიმართულად არ მოხდა ამ ყველაფრის გავრცელება და მიზეზი მე მგონი ყველა ხვდებით რა არის, ძალიან მარტივად იხსნება ყველაფერი, რომ ნებათაღელვა გამოეწვიათ საზოგადოებაში. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კონკრეტული ტელევიზიები манипуლირებენ კონკრეტული საკითხებით. თუ კი რაიმე გადაცდომა, ძალადობა იქნება პოლიციის მხრიდან, ამას მოყვება როგორც ამ კონკრეტულ შემთხვევაში შესაბამისი რეაგირება.